ალაზნის ველზე ვით თეთრი მტრედი დგას ალავერდი გუმბათიანი პალატიანი არს ალავერდი დგას მონასტერი აქ ბევრი გაწყდა ურჯულო მტერი კახელგმირებმა და ლეკებმა გამართეს ბრძოლა ვინ არ შევიდა მის პალატებში მაგრამ დამარცხდა ყველა გაწყდა და არარაობა გადიქცა მტრადა და ალავერდი ვით თეთრი მტრედი ისევ დგას მხნედა ლექსი დაწერილია 1986 წლის 29 დეკემბერს